Bulvarshi mesame khevnis aghdgeniti samushaoebi amdromde ar daqebula. Ak klav mouzesregebelia infrastruktura tsqlis milebis montaji dausrulebelia, asfalti safari ki mtlianada shesatsvleli. Bulvaris administratsiam samushaoebis gasagrzelebdat nebartva ukve miigo meriisgan da kulturuli memkvidreobis datsvis agentosgan. Uqeba tankhmoba saqaris mtavrobisgan elodeba. Archil Khabadze ambobs rom kompaniyan litomtan khelshekuleba uakhlovis dgheebshi gaformdeba. Bulvarshi mesame khevnis pirvandeli sakhit aghdgenis samushaoebi gasul kviras unda daqebuliqo. Gaitza, კიდევ ერთი თანხმობა, რომლითაც გადასტურდა, რომ ყველა ალია უნდა არსებობდეს, ძველი ალია, გაუქმებული ალია უნდა აღდგეს, შესაბამისად სამი ალია უნდა დარჩეს და დანარჩენი სამუშაოები, რაც შეეხება დეკორატიული ფილების, ბორდიურების აღდგენას, საფარის შეცვლას, ეს კიდევ ერთხელ გადასტურებული იქნა, რომ ის უნდა გაკეთდეს და ამაზე, ესე ვთქვათ, თანხმობა არსებობს მუნიციპალიტეტის მერიიდან. ყველა პროცედურა პროექტში ცვლილება მერიასთან შეთანხმება მუნიციპალიტეტთან პროექტის გულისხმობ. ასევე ძეგლთა დაცვის აგენტოსთან პროექტის შეთანხმება მოხდა. მივიღეთ ჩვენ ერთმანეთთან მოლაპარაკება ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით ნებართვა შესყიდვების აგენტოსგან და ჩვენ უკვე მზად გვაქვს ხელშეკრულება გავაფორმოთ არსებულ კომპანიასთან, რომელმაც დაიწყო ეს პროექტის განხორციელება.